გეგმოში. გორეულთან კაშია მოიგო საერთოდ გოლი. დაარტყა კვეტაძემ და გადაარჩინა მეკარემ თავისი გუნდი პირველი ზუსტი დარტყმა კარის მიმართულების. გურგველია თამაშობს კარგად. გვალმა გამოიტანა საბოლოოდ ბურთი ჩაკვეტაძე, ერთი მცველი ჩამოიტოვა. გიორგი ჩაკვეტაძე საფეხბურთო გატოვის დაკავაზე. ზუსტად და შეამჩნია მერებაშვილი. გაჩერდა აბა ჩაკვეტაძე ერთი მცველი. მის წინააღმდეგ შევიდა საჯარიმოში გიორგი ჩაკვეტაძე ცენტრის კეცა იყო. ერთი ძლიერი ძრავობა. მეორე დარტყა და გადარჩა ყაზახეთის ნაკრები. ძალიან ძლიერი დარტყმა რიკოშეტი და კუთხური იქნება. შესანიშნავად იმოქმედა გიორგი ჩაკვეტაძე. და არ გაუმართლა. აი გააბრუა ერთი მცველი გიორგი ჩაკვეტაძემ და სად მოხვდა მხჯი ეხლა ბურთან. შეიცვალა შეტევის მიმართულება, კარგი პასი. შესანიშნავი მოქმედება. საჯარიმოშია გიორგი ჩაკვეტაძე და ჩაწოდება არ გამოუვიდა რემს აკეთებს გიორგი ჩაკვეტაძე. სინუალია საქართველოს დაღების ჩაკვეტაძე. ერთი მოძრაობით გააქრო მოედნიდან ყაზახი ფეხბურთელი, შესანიშნავი მოძრაობა. ბრაო! კიდევ ერთი კუთხუნგა ჩაწოდება აღარ გამოუვიდა საქართველოს ნაკრების კაპიტანს ჩაკვეტაძე. ძალიან გაუჭირდა ჩაკვეტაძის წინააღმდეგ შესანიშნავი გადაცემა. მერებაშვილი იყო ბურთი ყაზაიშვილმა. ანკავა ჩაკვეტაძე მარცხენა ფლანგზე. ისეველით მისგან. ისევ ერთი მეტოქე არის წინააღმდეგ ჩაწოდება საქართველოს. არეულობა! კარგი პასი ჩაკვეტაძეზე აბა გიორგი რას ისამს ნახოთ. გაიგდო ბურთი რაკარგია. საჯარიმოშია პასი ერთი საჭირო. მერებაშვილი და არის! შესანიშნავი მოქმედება ისევ გიორგი ჩაკვეტაძეს და მერებაშვილის თაური. ერთი ნული ყოჩა. ნახეთ რა შეიგდო. როგორ შეიჭრა საჯარიმოში პასი და მერებაშვილის თაური მეკარე ვეღარ ჩამოასწრო. ოჩა საქართველოს ნაკრებს შესანიშნავი გოლი. დავწინაურდით ყაზახეთთან, უმნიშვნელოვანესი გოლის ავტორი გახდა გიორგი მერებაშვილი. ოჩა ორივე გიორგის, ოჩა. ნახეთ აქ რა კარგად ითამაშა. ერთ ჩაკვეტაძემ და შემდეგ მერებაშვილმა 1-0. გურკველიეს გადაცემა, კაჭარავა, ძალიან ტექნიკური გოლი. ყაზაიშვილი, ჩაკვეტაძე საჯარიმოშია გიორგი ჩაკვეტაძე. ერთი ძრომოდაობა გასტა ძველებს და ხმა! გოლი! ტრავი! გიორგი ჩაკვეტაძის გოლი 2-0. შესანიშნავი კომბინაცია, რამაგრატი მოქმედა კაჭარავა. შემდეგ ყაზაიშვილი, ზუსტი გადაცემა ჩაკვეტაძე 1-2 შეხება და არის. 2-0. ეს უკვე სერიოზული უპირატესობა. შეგვიძლია ვიყოთ 7-ად. ეს თამაში წესით და რიგით მოგებული.